კიდევ ერთი აქტუალურად დასმული კითხვა, შეკითხვა, რომ რამდენი მოზიარე შეიძლება იყოს ერთ მსხვილფეხა რქოსანი პირუტყვის დაკლის შემთხვევაში. ჩვენ ვიცით, რომ ყურბნად შეგვიძლია შესაძლოა დაიკლას ცხვარი, თხა და ასევე მსხვილფეხა რქოსანთაგან, თქვათ, ძროხა, კამეჩი ან აქლემი. წვრილფეხა საქონელი, ანუ ცხვარი და თხა, მხოლოდ ერთი კაცისთვის არის საკმარისი. ხოლო მსხვილფეხა ან აქლემის შემთხვევაში შესაძლებელია მისი მოზიარე იყოს შვიდი კაცი. შვიდი კაცის საზიარო ყურბნად გამოდგება ეს ცხოველი. როდესაც ჩვენ ვამბობთ შვიდს, ეს რა თქმა უნდა მოცემული არის ჰადისებში, სადაც ალლაჰის შუა მავალი სალალლაჰუ ალეიჰი ვასალამი ბრძანებს, რომ ელ ბაყარათუ ან საბაათინ, ძროხას დაკლავს შვიდი კაცი. ველ ჯეზურუ ან საბაათინ, ხოლო აქლემსაც დაკლავს შვიდი კაცი. როდესაც ჰადისში ნათქვამია უმაღლესი ზღვარი შვიდი კაცი, ეს იმას ნიშნავს, რომ იმის ქვევით რამდენიც იქნება შესაძლებელია და აქ მნიშვნელობა არ აქვს, რომ ეს თანამოზიარე ამ თანამოზიარეთა რიცხვი კენტი იქნება თუ ლუწი, ამას მნიშვნელობა არ აქვს. 1 2 3 4 და ასე შემდეგ 7-მდე ნებისმიერი რაოდენობით ადამიანს შეუძლია გახდეს მსხვილფეხა საქონლის თანამოზიარე და ასეთნაირად დაკლას და შეასრულოს ეს ღვთისმსახურება.